მოგესალმებით რადიო პალიტრისა და პალიტატიუ ეთერში ყველაზე საქმიანი გადაცემა თქვენ უსთა უსმენ და უყურებთ საქმეს მე ვარ გიორგი გალანდაძე დღეს საქმე წარმოგიდგენთ სოკარმა ყასტრანსგაზ ბუნებრივი აირის ღირებულება შეუმცირა ქართველ ფერმერებს მარწყვის რეალიზაცია გაუჭირდათ ღვინის ექსპორტის შემცირებამ შესაძლოა წელს ყურძენი გააიაფოს ეს არის ის მთავარი თემები, რომელზეც უახლესი 40 წუთის განმავლობაში ვისაუბრებთ, თუმცა სანამ მთავარ თემაზე გადავიდოდეთ და სტუმარს წარმოგიდგენდეთ, მანამდე ჩემი კოლეგა ემა ტუხიაშვილი დაგვასწრებს, თუ რაზე ამახვილებს ამ დროისთვის ყურადღება სააგენტო ბიპიენი ემა გისმენთ. სოკარმა ყასტრანსგაზ ბუნებრივი აირის ღირებულება შეუმცირა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია, განსაკუთრებით, რა თქმა უნდა, ყასტრანსგაზის აბონენტებისთვის. Ანუ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ყასტრანსგაზის მუქარა იმის თაობაზე, რომ ის აპირებდა ბუნებრივი აირის ტარიფის გაზრდას, დროებით მაინც არის ამოწურული ეს ინციდენტი. მოგესალმები, გიორგი, როგორც ჩანს, დროებით ეს ინციდენტი ამოწურულია, თუმცა რთულია იმის თქმა და წინასწარ განსაზღვრა, რამდენი ხნის განმავლობაში შეძლებს ყასტრანსგაზი, რომ საკუთარ აბონენტებს არ გაუზარდოს გაზის საფასური ამ ასე ვთქვათ $10-იანი ფასდაკლების მიხედვით, თუმცა აღსანიშნავია ასევე, რომ ფასის შემცირება მოხდა 1000 კუბურ მეტრზე $10-ის ოდენობით, რაც ბუნებრივია, ნიშნავს იმას, რომ ჯერჯერობით დღის წესრიგში ფასის გაზრდა არ დადგება. თუმცა აქვე უნდა აღინიშნოს, რომ ამის შესახებ განცხადება გააკეთა ენერგეტიკის მინისტრმა კახა კალაძემ ჟურნალისტებთან საუბრისას, მან ასევე აღნიშნა, რომ სახელმწიფო ახდენს მხოლოდ საუნხარებლო გაზის ფასის სუბსიდირებას, ხოლო შეეხება კომერციულ გაზს, ამ შემთხვევაში ეს ყველა ფასი მოლაპარაკების საკითხია. თუმცა მინდოდა საუბარი უფრო აქტუალური თემით დამეწყო და ახლა გავაგრძელებ ამ ნიუსის შემდეგ. სამი სააფთიაქო ქსელი დააჯარიმა დღეს პერსონალური დაცვის მონაცემთა ინსპექტორმა. ეს არის საკმაოდ ცნობილი აფთიაქების ქსელი, ავერსი გეოფარმი, PSP და სახალხო აფთიაქი. ამ შემთხვევაში პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორმა დაადგინა, რომ 365 აფთიაქში 24 საათის განმავლობაში ფარმაცევტსა და მოქალაქეს შორის ხდებოდა აუდიო ჩაწერა, ანუ საუბრისა, და ბუნებრივია იყო ამ აუდიო ჩანაწერში სრული ინფორმაცია, თუ რა მედიკამენტებს თუ ჰიგიენური ასე ვთქვათ საშუალებებს ყიდულობდა მომხმარებელი. გარდა ამისა, მომხმარებელი არ იყო ინფორმირებული იმის შესახებ, რომ მაგათა დახთან რიგში დგომისას მისი სატელეფონო ან პირადი საუბრის ჩაწერა ხდებოდა. როგორც აღნიშნა პერსონალური დაცვის მონაცემთა ინსპექტორმა, მას ჯერ კიდევ დეკემბერში მიმართეს მოქალაქეებმა, რომლებმაც შენიშნეს მსგავსი აპარატი ფარმაცევტული აფთიაქებში დახლზე, რის შემდეგაც მოხდა მოკვლევა და დადგინდა, რომ მათ მიერ მიწოდებული ინფორმაცია სიმართლეს შეესაბამებოდა. როგორც პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორი აღნიშნავს, მინიმუმ მაინც უნდა მომხდარიყო ინფორმირება მომხმარებლისა, რომ ასეთი ჩანაწერი ხდებოდა. ასეთი დარღვევის შემდეგ სააფთიაქო ქსელი 500 ლარიანი ასე ვთქვათ ჯარიმით დააჯარიმეს და მას ასევე დაეკისრათ, რომ 1 ივლისამდე მოხდეს ამ აუდიო ჩანაწერების განადგურება. და რა არის არგუმენტი თვითონ სააფთიაქო ქსელების მხრიდან, თუ არის ცნობილი? კი, ცნობილია გიორგი, ეს არის მომსახურების გაუმჯობესების მიზნით, როგორც ხშირად ხდება ხოლმე სატელეფონო ზარის განხორციელების შემდეგ, მანამ სანამ კონკრეტულ კომპანიაში ოპერატორს დავალაპარაკებით, ყოველთვის გვაფრთხილებენ, რომ ჩვენი საუბარი შესაძლებელია იყოს გახდეს ჩანაწერის საგანი. მხოლოდ და მხოლოდ ეს არის საბაბი, რომ მომხმარებლის ასე ვთქვათ უკეთესად მომსახურების შემდეგ არ ელაპარაკებოდა რამდენს პერიოდში, ხო? ამ შემთხვევაში ჩანაწერის გაკეთება ხდებოდა სანამ მოხდებოდა კონტაქტი, ვთქვათ, ამ შემთხვევაში მოლარესად ბეაფთიაქე პროვიზორსა და ამას გულისხმობდი ზუსტად, როცა აღნიშნე, რომ შესაძლებელია ამ ჩანაწერებში იყოს ნებისმიერი ჩვენგანის პირადი საუბარი ახლობელთან ან სატელეფონო საუბარი, მანამ სანამ უშუალოდ ფარმაცევტს დავალაპარაკებით, ანუ რიგში დგომისას შესაძლებელია ის, რაც ჩვენ ამ დახთან მოვიმოქმედეთ, ვილაპარაკეთ, ამის ჩანაწერიც არსებობდეს. ალბათ მთავარი მიზეზი ის არის, რომ ხომ არ მოხდა
გარიგება აფთიაქის გამყიდველსა და კლიენტ შორის აკრძალულ წამლებთან დაკავშირებით. ალბათ ეს აინტერესებთ, მაგრამ ვისაც ესეთი მსგავსი გარიგების განხორციელება სურს, ის როგორც სხვანაირად გააკეთებს ამას და არანაირად არ არის აუცილებელი ამისთვის მიკროფონები იყოს დამონტაჟებული აფთიაქში. გიორგი, არ ფიქრობ, რომ მხოლოდ ამის გამო იყო დაუშვა დამონტაჟებული მიკროფონები, რადგან ვიცით, რომ აკრძალულ მედიკამენტებთან ან მსგავსი აკრძალვების უგულებელ ყოფა ხშირ შემთხვევაში არ ხდება მსხვილ სააფთიაქო ქსელებში. ამ შემთხვევაში, როგორც უკვე გითხარი, სამ ძირითად მსხვილ სააფთიაქო ქსელზე არის საუბარი. ეს არის ავერსი გეოფარმე, პსპ და სახალხო აფთიაქი. Tu საუბარია დაუშვათ ურეცეპტოდ მედიკამენტის მიყიდვაზე ან სააფთიაქო ნარკომანიაზე. ასეთი შემთხვევები სამწუხაროდ ხშირად ისევ მცირე პატარა აფთიაქებში ხდება. Გავაგრძელებ გამოშვებას. გლეხებს მარწყვის რეალიზაცია უჭირთ, როგორც ჯერჯერობით ძირითადად კახეთის მარწყვი არის შემოსული ადგილობრივ ბაზარზე, როგორც კახელები ამბობენ. უამინდობამ და ხშირმა ნალექმა მოსავლის დიდი ნაწილი გააფუჭა და შედარებით მაინც მოსავალი კი უხვია, მაგრამ შედარებით უხარისხო, გასულ წელთან შედარებით. გარდა მოსავლის უხარისხობის ხარისხისა, გლეხები ასევე აღნიშნავენ, რომ შემცირებულია გაყიდვების მაჩვენებელი, რადგან ვიცით, რომ მარწყვი თავისთავად არ არის პირველად მოხმარების პროდუქტი, ხოლო ამ არსებულ მდგომარეობაში მყოფი მოსახლეობა, ანუ სოციალურ სიდუხჭირეში მყოფი მოსახლეობა ანიჭებს უპირატესობას პირველადი მოხმარების საგნების შეძენას და შესაბამისად მარწყვის რეალიზაციის მაჩვენებელი შედარებით დაბალია. მიუხედავად იმისა, რომ გასულ წელთან შედარებით ფასი საგრძნობლად შემცირებულია, გასულ წელს 1 კილოგრამი მარწყვის ღირებულება აღნიშნულ პერიოდში 4 ლარს შეადგენდა, ახლა კი შესაძლებელია 2 ლარ ნახევრად და 3 ლარად კი შეიძინოთ 1 კილოგრამი მარწყვი. ეს მოსალოდნელი თუ არა კიდე დაწევა ქვემოთ? Რა თქმა უნდა, მას შემდეგ, რაც საქართველოს სხვადასხვა რეგიონებიდანაც შემოვა მარწყვის მოსავალი, კახეთის შემდეგ ელოდებიან ქარელის და იმერეთიდან მარწყვის მოსავლის შემოსვლას. Კიდევ ერთი საინტერესო ინფორმაცია, რომელიც ასევე კახეთს ეხება, კახელი გლეხები ვარაუდობენ, რომ წელს ყურძნის საკმაოდ უხვი მოსავალი იქნება, მაგრამ უხვი მოსავლის მიუხედავად შესაძლებელია ფასი ყურძენზე შემცირდეს, რაცაც ბუნებრივია ისინი მტკივნეულად აღიქვამენ გარკვეული მიზეზების გამო, რადგან კახელი გლეხების უმეტესობისთვის ყურძნის რეალიზაცია შემოსავლის ერთადერთი წყაროა, თითქმის ერთადერთი წყაროა, რით ხსნიან ისინი ფასის შემცირების ალბათობას, იმით რომ ძირითადად საერთოდ ექსპორტო ბაზრებზე უკრაინასა და რუსეთში ქართული ღვინის გაყიდვების მაჩვენებელი მნიშვნელოვნად არის შემცირებული. მე შემიძლია გითხრათ, რომ მიმდინარე წლის პირველ კვარტალში მაგალითად ქართული ღვინის ექსპორტი რუსეთში შემცირდა 83%-ით, ხოლო უკრაინაში 63%-ით არის შემცირებული. სწორედ ამის გამო შიშობენ ადგილობრივი გლეხები, რომ შესაძლებელია შემცირდეს ყურძენზე ფასი. გიორგი, დიდი მადლობა. ეს იყო ნემატ უხიაშვილი, რომელიც გაგოცნო VPN-ის სახალი ამბები. VPN-ი არის ჩვენი საინფორმაციო პარტნიორი და მთავარი თემა დღეს ამოიწურა რეგისტრაციის ვადა იმ ბიზნეს ოპერატორებისთვის, რომელთა საქმიანობაც დაკავშირებულია ცხოველური წარმოშობის სურსათის წარმოებასთან ან გადამუშავებასთან. ბიზნეს ოპერატორის აღიარება ხდებოდა სურსათის ეროვნული სააგენტოს მიერ განხორციელებული ინსპექტორების საფუძველზე. კანონის მიხედვით აღიარების ამ პირობითი აღიარების გარშე საქმიანობა არის აკრძალული და ეწევა პირის დაჯარიმებას 500 ლარის ოდენობით. 2015 წლის 1 აგვისტომდე ბიზნეს ოპერატორები პირობითად აღიარებულად ითვლებიან. უფრო მეც ამ მნიშვნელოვან საკითხზე ჩვენ დღევანდელი სტუმარი გვეტყვის, წარმოგიდგენ სოფლის მეურნეობის სამინისტროს სურსათის ეროვნული სააგენტოს იურიდიული დეპარტამენტის უფროს მაგა შუბლაძეს. მოგესალმებით, ავტომაგი, დიდი მადლობა, რომ მოგწერით ჩვენთან. ჩვენი ნომრებია 2017-39, 2018-39, დაგვირეკეთ ან დატოვეთ თქვენი შეკითხვა ხოი პალიტატივის ვებგვერდზე, 3w.palitativ.gr. პირველი კითხვა კი ასეთი იქნება: რეალურად დღეს ამოიწურა ის ვადა, როცა ბიზნეს ოპერატორებს, რომლებიც აწარმოებენ სურსათს ან გადამუშავებენ სურსათს, ცხოველური წარმოშობის სურსათს, მათ უნდა მოემართა თქვენთვის და შესაბამისად თქვენ უნდა ჩაგეტარებინათ იქ ინსპექტირება და მიგენიჭებინათ შესაბამისი სტატუსი. რატომ არის ეს საცალი? პირველი, რა მდგომარეობა არის ამჟამად, რამდენმა ბიზნეს სუბიექტმა მოგბართათ, ეს ერთი, და მეორე, რატომ არის ეს აუცილებელი? იმიტომ რომ ჩვენ კი გვინდა, რომ
Europași țaudet. Da, e ca să-l debule pe micul care bule, ma grea, mi-s-l debule pe sunt 6 rule, da, albat am martul lui, tau cele beliero, au probat că am martul lui, dacă te sunt spiroli, kit horat, când am de nume, compania mea, guartat, cu erom, i sinit, holuri, ar mușobis, producția, ar mai bine, ana, gada, mușobis. Mă găsesc la vidi, dimat, luba, mă tovi, stuis, am kit hoit, David, repta, pasovska, accent, tunca, și am de gauci, leba, tunda, gau martul, tis mizeze, bida, miza, iri, stuis, ați mohta, e să biroli, și sa canum de blocului, leba, da, și am de canum, cam de pare normativul, actis miza. Dar are regulația, regulații, stuis, este regulația, editorul, business, ecos, sapto, facturat, or, miza, sem sa hurebo, da, e să ariare, bastan, dacă și reguli, procedură, bișem, reba, sa catolos, canum de blobe, și piroeli, e sigur, cum unde să cartoloși, sursați sunne blobi standarde să amagle, barat stavi stavat gavlena sahtes, mă pare bolta interesa bis dat suade, da business is gan mitare baze, da meore, radzaliam nișnolovania, esaris, asociere bis hașakule bidan gamum dinare, sa cartolos mharem, airo valde bule, barom mohtes, lebis gan ma bloba, și sa canum de blo da ahlo, ban cartulic, anum de bloba da ahlo, buli, os europa, eurocaf și risc, anum de bloba stan. Esaris etati, setim nișnolovania, Lovani sagitri am did sakmeshi rom mohtes khovaluris armushobis sursats tsarmoebel gadamamushobel biznes operatorta აღიარება, რადგანაც ჩვენი კანონმდებლობა იყოს ექვივალენტური ევროკავშირის კანონმდებლობის. Ეს იყო ის ორი მიზეზი, რის გამოც და მიზანი, რის გამოც მოხდა აღნიშნული რეგულაციის შემოტანა ქართულ კანონმდებლობაში. Დღეს მდგომარეობით სულ 8 კომპანიას აქვს მომართული სურსათ ეროვნული სააგენტოსთვის, მიუხედავად იმისა, რომ აღნიშნული რეგულაცია 2014 წელს შემოვიდა, სავალდებულო ხასიათი 2014 წელს მიიღო და პირველი იანვარი dar nu că măcmedeți procedura romlii și să vămi să dați și să vămi da interese bu business operator obșeți lotul să ceru unul să agentos tu ismoe marta da esu adap iruelim ni sam deiro sulurva business operator ma canet schada și mă uitam, când s-a debasut să-ți arunc un agent, așa a reieleba, sunt dacă și el. Sunt albat, hozem, schvilim, țarme, blebiarien. Achedan, ramdeni, megahlau, ca să clau, romul să-ți valde bule, abstract, cum am damir, o să reieleba, dar romul sa-mi nu bățun, dar a reier de sus să-ți arunc un agent, o să-mi hridan, aris horcis, da, horc producte, bis gada, m-am ușat, belisat armo, dar aris otrir, zis, dar zis producte, bis armo, bel gada, m-am ușat, belisat armo. Tu zăcuvălăzăm nișnălovani, iac găhlăb tăis rom აღიარება აქვს თავისი პროცედურა და რას ნიშნავს აღიარება ზოგადად, რომ ავუხსნათ ყველა დაინტერესებულ პირს. Ის ბიზნეს ოპერატორი, რომლის საქმიანობას დაკავშირებულია ცხოველური წარმოშობის სურსათის წარმოება გადამუშავებასთან, ანუ მისი საქმიანობა მაღალი რისკის სახის არის, ასე ვთქვათ, კანონმდებლობის შესაბამისად მან უნდა გაიაროს შესაბამისი ინსპექტირება სურსათის ეროვნული სააგენტოს უფლებამოსილი პირის მხრიდან. Ამ ინსპექტირების საფუძველზე მოხდეს მისი საქმიანობის შესაბამისობის შეფასება კანონმდებლობის მოთხოვნებთან და ამის შემდეგ მან მიიღოს პირობითი აღიარება ან პირდაპირ მიიღოს აღიარება. Და რაში მდგომარეობს ეს? Იმ შემთხვევაში თუ მომართვის თუ ბიზნეს ოპერატორმა მომართა სურსათის ეროვნულ სააგენტოს უფლებამოსილი პირი ახორციელებს ინსპექტირებას, ანუ სახელმწიფო კონტროლს და ადგილზე ნახულობს მის საქმიანობას, ავსებს შესაბამის შეფასების აქტს. Sadat faktura შეიძლება ორ ნაწილად დავყოთ აღნიშნული აქტი. Პირველი ეს არის ინფრასტრუქტურის ნაწილი, რომლის კანონმდებლობასთან დაახლოება და კანონმდებლობის მოთხოვნების სრულად შესრულება არის აუცილებელი იმისთვის, რომ ეს საქმიანობა ჩავთვალოთ ადამიანის სიცოცხლის და ჯანმრთელობისთვის უვნებლად. Და მეორე ნაწილი, იმ შემთხვევაში თუ ინფრასტრუქტურული ნაწილი დამაკმაყოფილებელია, ბიზნეს ოპერატორი იღებს პირობით აღიარებას. Იმ შემთხვევაში თუ მისი საქმიანობა გარდა ინფრასტრუქტურისა, ასევე სხვა ჰიგიენის მოთხოვნებსაც აკმაყოფილებს, ის იღებს აღიარებას. აღიარება გახლავთ უვადო. Პირობით აღიარებას კი აქვს 6 თვე. 6 თვის შემდეგ ბიზნეს ოპერატორი ვალდებულია დააკმაყოფილოს 6 თვის განმავლობაში ის მითითებები შეასრულოს, რასაც მისცემს სააგენტოს უფლებამოსილი პირი. 6 თვის შემდეგ ხდება ხელმეორე ინსპექტირება. Იმ შემთხვევაში თუ კიდევ არ აქვს ბიზნეს ოპერატორს გამოსწორებული ის მდგომარეობა, ისევ 6 თვე მიეცემა მას. Ანუ პირობითი აღიარების ვადა მაქსიმუმ არის 12 თვე. 12 თვის განმავლობაში მას შეუძლია თავისი საქმიანობა და ფაქტიურად ვალდებულიც არის მიუახლოს და იმ მოთხოვნებს, რაც არის კანონმდებლობით დადგენილი.
იმ შემთხვევაში თუ ეს მოთხოვნები არ იქნება დაკმაყოფილებული, ერთი წლის შემდეგ ის ვერ მიიღებს აღიარებას, რაც ავტომატურად იწვევს მისი საქმიანობის შეწყვეტას. Ეს მოთხოვნა არის, როგორც ვთქვით, მხოლოდ ერთი სეგმენტისთვის. Ეს არის ის ბიზნეს ოპერატორები, რომელთა საქმიანობა დაკავშირებულია ცხოველური წარმოშობის სურსათის წარმოება გადამუშავებასთან. Ანუ იმ სახის სურსათთან, რომელიც მაღალი რისკის და უფრო მეტი საფრთხის შემცველი შეიძლება იყოს ადამიანის სიცოცხლისა და ჯანმრთელობისთვის. Თოთო მაგა, თქვენ ამბობთ, რომ 8 კომპანია მოგმართათ რეგისტრაციისთვის, მაგრამ ალბათ ასეთი კომპანიების რაოდენობა იქნება გაცილებით მეტი. თქვენ თუ ქონდათ აი ვთქვათ წინა პერიოდში სანამ ამოიწურებოდა ეს ვადა, რა არის მიზეზი იმისა, რომ ვთქვათ ეს კომპანიები არ ჩქარობენ? Ბოლზებოლს თქვენ კომპანიას ხო შეუძლია, თქვენს ორგანიზაციას ხო შეუძლია ამის თაობაზე ის ღიად განაცხადოს და ის იქნება მათი მხრიდან მათ მიმართ ანტირეკლამა გარკვეულწილად, ანუ რომ ესე იგი ეს კომპანიები არ ჩქარობენ, რომ თქვათ მოიყვანონ შესაბამისობაში თავიანთი წარმოება. Dea, გეთანხმებით, ჩვენ ვიყენებთ ყველა საშუალებას, მათ შორის აი თქვენს მიერ შემოთავაზებულ ამ ეთერს, იმისთვის რომ ინფორმაცია მივაწოდოთ ბიზნეს ოპერატორებს იმ ვალდებულებების შესახებ, მით უმეტეს ახალი ვალდებულებების შესახებ, რაც კანონმდებლობაშია და რაც ეხება მათ. Სურსათის ეროვნული სააგენტოს მხრიდან ძალიან ბევრჯერ გაკეთდა აღნიშნული სახის ინფორმაციის გავრცელება. Ჩვენ გამოვიყენეთ ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახურის რესურსიც, მათ აქვთ საშუალება, რომ ყველა გადამხდელს პირდაპირ მიაწოდონ ნებისმიერი ინფორმაცია, რაც მათთან დაკავშირებით შეიძლება იყოს. შესაბამისად, ჩვენ მივაწოდეთ შემოსავლების სამსახურს ის ტექსტი, რაც უნდა გაეგზავნათ ნებისმიერი გადამხდელი პირისთვის, ანუ ვინც ბიზნეს აწარმოებს, და ყველა ბიზნეს ოპერატორს მიუვიდა ეს ინფორმაცია თავის როგორც მეილზე, ასევე მობილურ ტელეფონზე, რომ ისინი ვალდებული იყვნენ მოეხდინა თავიანთი საქმიანობის აღიარება. გამოვიყენეთ სატელევიზიო ეთერი, რადიო, ასევე ეს ინფორმაცია განთავსებული არის ჩვენს ვებგვერდზე. თუმცა ალბათ ისე ის ვადა, რომ 1 აგვისტომდე ყველა ბიზნეს ოპერატორს, რომელიც ექვემდებარება აღიარებას, მიღებული აქვს ეს პირობითი აღიარება, ალბათ ბიზნესმენები ფიქრობენ, რომ ჯერ კიდევ არის ვადა იმისთვის, რომ მათ საქმიანობა გააგრძელონ. მაგრამ გასათვალისწინებელია ის, რომ ეს 1 ივნისამდე განაცხადის შემოტანის ვადა ჩაიდო სწორედ იმისთვის, რომ 1 აგვისტომდე სურსათის ეროვნულ სააგენტოს საშუალება ქონოდა ინსპექტირება ჩაეტარებინა ამ ბიზნეს ოპერატორებთან და 10 დღის განმავლობაში მიიღო გადაწყვეტილება აღიარების ან პირობითი აღიარების შესახებ, რომ არ ყოფილიყო პერიოდი, როდესაც ბიზნეს ოპერატორ შეიძლება შეწყვეტოდა საქმიანობა ან უკანონო საქმიანობა ყოფილიყო მის მიერ განხორციელებული. აქედან გამომდინარე, თუმცა ძალიან სამწუხაროა, რომ ბიზნეს ოპერატორებმა მიუხედავად აი ესეთი ვადების არ გაითვალისწინეს ბიზნეს ოპერატორები, რომ მიმართოს სურსათის ეროვნულ სააგენტოს და იქ დააფიქსირონ რა ინფრასტრუქტურის და ასე შემდეგ პატრონები არიან. ჩვენ ახლა გავდივართ რეკლამაზე, რეკლამის შემდეგ უფრო მეტად გავშლით ამ სააგენტოს, შესაბამისად თუ თქვენ გაქვთ კომპანია და ახორციელებთ ცხოველური წარმოშობის პროდუქტის სურსათის წარმოებას, აუცილებლად დარჩით ჩვენთან და რაღაცა დასვით შეკითხვა, რომ თქვენ კითხვას პასუხი გავცეთ. Ჩვენ დაბრუნდით პირდაპირ ეთერში, ეს არის საქმე რადიო პალიტასა და პალიტა ტივიზე, მე ვარ გიორგი კალანდაძე, ჩვენი ნომრებია 2-37-139 ან 2-38-139, ეს მსმენლებისთვის, მაყურებლები კი ისეც ხედავენ ამას ამ ნომრებს თავიანთ ეკრანებზე და ჩვენი თქვენ შეგიძლიათ კომენტარები დატოვოთ ჩვენს ვებგვერდზე www.palitativi.gr, მოკლედ შეგახსენებთ ჩვენ თავ თემას. დღეს ამოიწურა რეგისტრაციის ვადა იმ ბიზნეს ოპერატორებისთვის, რომელთა საქმიანობას დაკავშირებულია ცხოველური წარმოშობის სურსათის წარმოებასთან და გადამუშავებასთან. შეიძლება იყოს მაგალითად ხორცის პროდუქტების საამქრო საწარმო, შეიძლება იყოს სასაკლაო და ასე შემდეგ, და რძის პროდუქტების საწარმო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თუ დავუშვათ, ბიზნესმენები არ იჩქარებენ გარკვეული პერიოდის შემდეგ, შეიძლება მათი საქმიანობა კანონგარეშეც პრინციპში გამოცხადდეს და ისინი დაჯარიმდნენ. ჩვენ სტუმარია სოფლის პერიოდების სამინისტროს სურსათის ეროვნული სააგენტოს
iurdul departamentis hemzgoneli Maga Shublaze. Kaldu Maga. Ram ochteba im shemtkhovashi tu daushvat aim 6 tvis shemdekats ki, uprotsot 2015 lis pirveli avgustobdes avgustos shemdek mains ar mogvarta biznes ubyektva. Ძალიან სამწუხარო ფაქტი იქნება. Კანონმდებლობის შესაბამისად, ბიზნეს ოპერატორი, რომლის საქმიანობაც ექვემდებარება აღიარებას და მისი საქმიანობა არ არის აღიარებული, მან უნდა შეწყვიტოს ეს საქმიანობა, სანამ არ მიიღებს აღიარებას. Შესაბამისად, 1 აგვისტომდე კანონმდებლობამ პირობით ავტომატურად პირობით მისცა აღიარება ყველა ამ ბიზნეს ოპერატორს, რომელთა საქმიანობაც დაკავშირებულია ცხოველური წარმოშობის სურსათის წარმოებასთან, გადამუშავებასთან, 1 აგვისტოს შემდეგ კი თუ მათ არ ექნებათ ასეთი აღიარება, მაშინ მათ უნდა შეწყვიტონ საქმიანობა. წინააღმდეგ შემთხვევაში სურსათის ეროვნული სააგენტოს მხრიდან მოხდება მათი დაჯარიმება 500 ლარის ოდენობით და საქმიანობის შეწყვეტაზე გადაწყვეტილების მიღება. Ვფიქრობ, რომ არც მაკონტროლებელ ორგანოს და არც ბიზნეს ოპერატორს არ უნდა უნდოდეს ასეთი მდგომარეობა. ეს არც ჩვენი მოსახლეობისთვის არის ალბათ მისაღები. Შესაბამისად, 1 აგვისტომდე deci mi-au xedat imisa rom ganat xade bishe mutanis vada pirlo imisam deiro kidevaris esvada rom pirlo lagvistom des manam sanam mata ahaptupleba rom kanunis parglebshi gaagrzelon sakmianoba klav shemoitanon ganat xade bi ai mi-au xedat imisa ro sursa eronulis agentodan qoltis mzatqopna aris da aktivrobats ki biznestan mimartebashi ai rogorc mogaxsenet mkholot ra kompanias aqs shemotaneli gan ცხადი აღიარებასთან დაკავშირებით. Mă ვფიქრობ, რომ აი ეს ორი თვე იქნება ძალიან დატვირთული, რადგანაც 1 აგვისტოს შემდეგ უკვე სხვა გზა აღარ არსებობს. Აი ეს ჩვეულებები. Ჩვენ მოდის, მაგრამ მაინც დაივიწყო ჩვეულებები. Მეორე ეცი რაღაცა მინდა კითხოთ. Შეიძლება გარკული შიში აქვთ ბიზნეს ობიექტებს, რომ ძალიან ბევრი რამ უნდა შეცვალონ მან თავად საწარმოში. Აი, იქნებ აი ეს საკითხი უფრო მეტად გავშალოთ, რომ ახლა მე ვთქვათ, მე ვარ ბიზნეს ობიექტი, ვაწარმოებ მაგალითად რაღაცა ხორცის პროდუქტს და მივიღე ინფორმაცია მაგალითად პალიტრისგან, რომ ეს რაღაცა ხდება. მაგრამ არ მაქვს სრული ინფორმაცია. Თუ შეიძლება თქვენ მითხარით, რა არის ის მთავარი საკითხები, რომელიც მე უნდა განხორციელო, თუ მინდა რომ თქვა დავრჩე ბაზარზე და ვაწარმო ამ ქვეყანაში ხორცის პროდუქტები, განვაგრძო ხორცის პროდუქტების წარმოება მაგალითად. დიახ. Საქართველოს მთავრობის მიერ რამდენიმე წელია უკვე დამტკიცებულია სურსათის ცხოველი საკვების ჰიგიენის ზოგადი წესი, ასევე დამტკიცებულია ცხოველური წარმოშობის სურსათის სპეციალური ჰიგიენის წესი და დამტკიცებულია ასევე იმ შესაბამისობის შეფასების აქტის ფორმა, რითიც ხდება ბიზნეს ოპერატორების შემოწმება. Ну, ეს არ არის ახალი პროცედურა, ეს არ არის სიახლე ბიზნეს ოპერატორებისთვის. Ინსპექტირება სურსათის ეროვნული სააგენტოს მხრიდან უკვე რამდენიმე წელია მიმდინარეობს. Მე მგონი ყველა სფეროში იციან ამის თაობაზე. Შესაბამისად, ახალი არაფერი ხდება. Განაცხადის შემოტანის დღიდან ერთი თვის განმავლობაში სურსათის ეროვნული სააგენტოს ინსპექტორი განახორციელებს ვიზიტს წარმოების ადგილზე, სადაც ის შეამოწმებს პირველ რიგში ინფრასტრუქტურულ ნაწილს. Ეს არის ტერიტორია, როგორ არის შენობა დაპროექტებული, დაცულია თუ არა აღჭურვილობა დანადგარების, დამონტაჟების და მათი წარმოების წესები. Ეს არის პირველი ნაწილი, რაც მოეთხოვება ბიზნეს ოპერატორს. Მეორე ნაწილია ზოგადი ჰიგიენის წესები. Ებოდი ჯერ პირველ ნაწილზე გავჩერდეთ. Აუცილებელია თუ არა, ან ზოგადად არსებობს თუ არა რაღაც გარკვეული სტანდარტი, რას უნდა შეესაბამებოდეს და ეს სტანდარტი, თქვათ, რამდენად არის ცნობილი ჩვენი მწარმოებლებისთვის. Დიახ, აღნიშნული სტანდარტი რამდენიმე წელია არსებობს. უკვე და ამ სტანდარტს იყენებს სურსათის ეროვნული სააგენტო დღესაც ინსპექტირების განხორციელების დროს და როგორც მოგახსენეთ, ეს სტანდარტი ეხება როგორც ზოგადი
ჰიგიენურ ნორმებს, ასევე ეხება სპეციალურ ჰიგიენურ ნორმებს, რომელიც ხოველური წარმოშობის სურსათის წარმოებელ გადამამუშავებლებისთვის არის დადგენილი. Და ეს ზოგადი ჰიგიენის ნორმები და სპეციალური ჰიგიენის ნორმები ეხება სწორედ ყველა საკითხს ფაქტიურად, რომელ საკითხთანაც დაკავშირებულია ამ ბიზნეს ოპერატორის საქმიანობა. დაწყებული ტერიტორიიდან დასრულებული ჩანაწერებამდე. Teritoria, შენობა, კედელი, იატაკი, ჭერი, ფანჯრები, მღრღნელებისგან დაცვა, ამა თუ იმ საშუალებების გამოყენების ჩანაწერები, როგორ შეიძლება თუ არა ისინი გამოყენებული იყოს ამ სურსათის წარმოების დროს, პერსონალის ჯანმრთელობის მდგომარეობა, მათი სწავლებები, აი ახალი მოთხოვნა შემოვა ცოტა ხანში, აუცილებლად პერსონალს უნდა ქონდეს შესაბამისი სწავლება გავლილი რა საქმიანობასთანაც არის, ანუ კვალიფიციური უნდა იყოს და დასრულებული მიკვლევადობით და ჩანაწერებით, რომელიც ბიზნეს ოპერატორმა უნდა აწარმოოს. პირველი მოთხოვნა, როგორც უკვე აღვნიშნეთ, ინფრასტრუქტურულ ნაწილს ეხება, ეს არის ტერიტორია და შენობა, ნაგებობები და აღჭურვილობა, რაც იქ არის დამონტაჟებული. თუ ეს ყველაფერი დამაკმაყოფილებელია, ამის შემდეგ უკვე იწყება ჭერის, იატაკის, სხვა ჰიგიენური რაღაც ნორმების შემოწმება უფლებამოსილების მიერ. მე მესალას მოსვენილი მაქვს, რომ ერთ-ერთ ყველის მწარმოებელ საწარმოში საქართველოში ამ შემთხვევაში არა სურსათის უნებლობა, მაგრამ მას სურვილი ჰქონდა, რომ ბიოყველი ეწარმოებინა და უთხრეს, რომ ეს კერამიკული ფილები, რომელთაც არის მოპირკეთებული შენისამზარეულო, შეიცავს რაღაცა ტიპის ნივთიერებას, რომელიც ბიოყველში არ შეიძლება და რაც შეეხება ჩოულებრივ ყველში, კი ბატონო, პრობლემა არ არის და ამის გამო მან ფაქტობრივად გადაწყვიტა, რომ ეს სალსის ტერიტორია მთლიანად ისეთი კერამიკული ფილები დაეფარა, რომელიც იყო შესაბამისი სტანდარტების. ხა მე რაღაცა მაინტერესებს, საქართველოში რამდენად გვაქვს აი ყველაფერი ამის სტანდარტი, თქვათ, იგივე ფილიდან დაწყებული, თქვათ, სახარში მოწყობილობი დამთავრებული და ასე შემდეგ. აი ხვდებით რას ვამბობ, ანუ ევროპაში ესეთი რაღაცა ძალიან ბუნებრივია, ძალიან მკაცრი აი ყველაფერი, მაგრამ მეორე მხრივ ბაზარზე ძალიან იოლია შესაბამისი პროდუქტის შოვნა, იმიტომ რომ არის სათანადო სტანდარტი და მომწოდებელიც ამ სტანდარტის მიხედვით ქმნის ან შემოაქვს, თქვათ, ეს პროდუქტი. აი საქართველოს პირობებში ჩვენ გვამკაცრებთ ამ შემთხვევაში გარკულ მოთხოვნებს. მეწარმისთვის რამდენად იოლია ამის განხორციელება? ხა აქ არ ვლაპარაკობთ მხოლოდ ფინანსურ მხარეზე, ხო, იმაზე ცალკე ვლაპარაკობთ, მაგრამ ამბობ, თქვათ, ფინანსები არის, მაგრამ ძალიან ხშირად ფინანსები არის, მაგრამ არ არის პროდუქტი. ეს თქო განავარ, სადაც ხანდახან შეიძლება იყოს ფინანსები, ფაქტობრივად არ არის პროდუქტი, ძალიან ელემენტარული. ეს ყველა იმ ნორმასთან დაკავშირებით, რაც სურსათ ეროვნული სააგენტოს უფლებამოსილი პირის მიერ, რომლის გადამოწმებაც ხდება, ყველა ნორმასთან დაკავშირებით და ყველა საკითხთან დაკავშირებით არსებობს შესაბამისი ტექნიკური მოთხოვნები. თუმცა ხშირ შემთხვევაში ეს მოთხოვნები არის მოძველებული და ეს სტანდარტები მოძველებულია და მიმდინარეობს მათი გადამუშავება. რა თქმა უნდა, ერთ დღეს ვერ გავიღვიძებთ და ყველაფერი კარგად ვერ გვექნება. ყველაფერი არის დროში გადანაწილებული და რა შეიცვალეთ ბოლო პერიოდს, რა შეიცვალა ბოლო პერიოდს გამონაში? ბოლო პერიოდს რაც იყო ძალიან მოძველებული და ესე ჩანდა, რომ იყო რაღაცა ლამის. დიახ, თუნდაც აი ეს ჰიგიენური მოთხოვნები და შემოწმების პროცედურები, რითაც ჩვენ ხელმძღვანელობთ ინსპექტირების დროს, მოხდა მათი გადამუშავება და მოხდა ევროპულ კანონმდებლობასთან დაახლოება. ეს ევროპულ კანონმდებლობას, როდესაც ვამბობთ, მესმე შეიძლება ხმამაღალი ნათქვამია, მაგრამ ეს არის სტანდარტები, რომელიც გამოცდილია უკვე და ვიცით, რომ ის ნამდვილად უზრუნველყოფს სურსათის უნებლობას და მომხმარებლის და ადამიანის ჯანმრთელობის და სიცოცხლის დაცვას. შესაბამისად, აი ეს ბოლო სამუშაოები, რაც იყო სურსათ ეროვნული სააგენტოს და სოფლის მეურნეობის სამინისტროს მხრიდან ჩატარებული, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სწორედ ეს იყო, ჰიგიენის ნორმების გადამუშავება მოხდა. მიმდინარეობს ჯანდაცვის სამინისტროსთან ძალიან აქტიური მუშაობა მიკრობიოლოგიურ მოთხოვნებთან დაკავშირებით და ძალიან მალე იქნება ეს ახლებური დოკუმენტი და აღარ გვექნება
რამდენი შეიცვლება დოზები და შემადგენლობა ამა თუ იმ ნორმის შეიცვლება და მიახლოვებული იქნება ევროკავშირის მოთხოვნებთან და ეს საბოლოო ჯამში რა შეუწყობს ხელს? შეუწყობს ხელს რომ როგორც საქართველოს მომხმარებელი იქნება დაცული, ასევე მიზანი ერთ-ერთი ამის არის რომ ექსპორტისთვის უკვე მომზადებული იქნება ბიზნესი, რომ ასეთი პროდუქციის ექსპორტზე გატანა მოხდეს, რადგანაც როდესაც ჩვენ საუბრობთ ნორმებზე, არა მარტო ეს ფურცელზე დატანილი უნდა იყოს და დაწერილი, ეს რეალობაშიც ასახული უნდა იყოს, ანუ სისტემა და ინსტიტუციური მოწყობა უნდა იყოს ქვეყანაში ისეთი, რომ ვთქვათ, თუნდაც ევროკავშირმა თქვას, რომ თქვენი პროდუქცია ჩემთვის მისაღებია და გაიხსნას ეს. აი, სწორედ აქ მინდა გითხოთ, იმ რას ნიშნავს, აი ვთქვათ, კომპანიამ მიიღო აღიარება. დიახ. თქვენს აგენტოში. აი, რას ნიშნავს? მის მიერ ნიშნავს ეს იმას, რომ მის მიერ წარმოებული სურსათი არის უნებელი. არის უნებელი, აბსოლუტურად. დიახ. ანუ აღარ ჭირდება მას დამატებითი არანაირი. დიახ. ეს გადამოწმება. გადამოწმების დროს გარდა იმისა, რაზეც აქამდე საუბრობდი, ხდება შიდა კონტროლის სისტემების გადამოწმებაც, როგორ მუშაობს ის კონტროლის სისტემა, რაც ბიზნეს ოპერატორს აქვს თავისი საქმიანობაში დანერგილი. როდესაც აი ეს სისტემურად ხდება ამის შემოწმება და სურსათ ეროვნული სააგენტო აცხადებს, რომ სახელმწიფოს მხრიდან ეს ბიზნეს ოპერატორი შემოწმებულია და მისი საქმიანობა აღიარებულია, ეს რა თქმა უნდა ნიშნავს იმას, რომ მის მიერ წარმოებული ან გადამუშავებული სურსათ, ცხოველური წარმოშობის სურსათი არის უნებელი. თუმცა ეს რა თქმა უნდა არ გამორიცხავს იმას, რომ ამ საქმიანობის დროს რაღაცა დაირღვეს და ეს არ ნიშნავს იმას, რომ როდესაც ბიზნეს ოპერატორი აღიარებას მიიღებს, ის სამუდამოდ აღიარება იქნება და აღარ შემოწმება. ის გეგმიურ შემოწმებას დაექვემდებარება იმ ჯერადობით, რაც დამტკიცებული იქნება სოფლის მეურნეობის სამინისტროს მხრიდან, თუმცა ეს ძალიან მაღალი ხარისხით ნიშნავს იმას, რომ მის მიერ წარმოებული სურსათი არის უნებელი და სახელმწიფო აღიარებს ამას და სახელმწიფო აცხადებს ამას. ეს მისი საქმიანობისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია და მისი ბიზნესის წარმოებისთვის ალბათ. ქალდამოკამ, ითვალისწინებთ რა კანონი, რომ მომხმარებელმა გაიგოს, რომელი ბიზნეს ოპერატორები არიან ასე აღიარებული, ვთქვათ, ვებგვერდზე, ან სადმე, ვთქვათ, ან თქვენ ვებგვერდზე, ან ეკონომიკის უგაცრავთ რომელიმე სათავო უწყების მაგალითად სოფლის მეურნეობის სამინისტროს ვებგვერდზე და მეორე მხრივ ის ოპერატორები, რომლებიც ვერ გაივლიან, ანუ იქ ხო ექნება თქვენ ვთქვათ რაღაცა ვადები, რომ ვითხარით 6 თვე, მე კიდე 6 თვე, აი ამ ყველაფრის გასვლის შემდეგ, რომ ვთქვათ მოხარებელი იყოს გაფრთხილებული, ინფორმირებული, რომ ეს კომპანია ვალდებულია, რომ მან შეაჩეროს ეს საქმიანობა. დიახ, აღიარებული საწარმოების ბიზნეს ოპერატორების რეესტრ საწარმოებს სურსათ ეროვნული სააგენტო, როგორც კი ბიზნეს ოპერატორი მიიღებს აღიარებას, მათ შორის პირობით აღიარებას, ის ხვდება ამ რეესტრში, რომელიც არის საჯარო და გამოქვეყნებული იქნება სურსათ ეროვნული სააგენტოს ვებგვერდზე და ნებისმიერ დაინტერესებულ პირს შეიძლება კონდეს საშუალება, აქვს საშუალება, რომ მიიღოს ეს ინფორმაცია. ასევე სურსათ ეროვნული სააგენტო მუშაობს იმ ინიციატივაზე, რომ რაღაცა ფორმით, თვალსაჩინო ფორმით მიეწოდოს ინფორმაცია მომხმარებლებს აღიარებული საწარმოების შესახებ, ანუ ვთქვათ, მათ გარე შენობის ფასადზე დატანილი იქნას შესაბამისი რაღაცა ნიშანი, რაც ნიშნავს, რომ ის აღიარებულია სახელმწიფოს მხრიდან. ამავე დროს ჩვენი წესი ითვალისწინებს, რომ აღიარებულ ბიზნეს ოპერატორებს მიეცემათ აღიარების სერტიფიკატი, მათ შეუძლიათ თვალსაჩინო ადგილზე გამოკიდონ სერტიფიკატი, რაც მომხმარებელს ეტიკეტზე დატანაც იმ შემთხვევაში, თუ საუბარია საბოლოო პროდუქტზე და შეფუთულ პროდუქტზე. დიახ, კანონმდებლობა ითვალისწინებს ამასაც, რომ იმ ეტიკეტზე, რომელიც ცხოველური წარმოშობის სურსათს ახლავს თან, ჯანმრთელობის ნიშანდება უნდა იყოს განთავსებული და ჯანმრთელობის ნიშანდება თავის თავში მოიცავს აღიარების ნომერს.
შესაბამისად ჯანმრთელობის ნიშანდებაზე უნდა იყოს ის ნომერი, რომელსაც იღებს ბიზნესო აღიარებული ბიზნეს ოპერატორი. ხოლო იმ შემთხვევაში თუ აღიარება არ აქვს ბიზნეს ოპერატორს, მის საქმიანობა შეწყვეტილი უნდა იყოს და აქედან გამომდინარე მომხმარებელი ისედაც გაიგებს, რომ ეს ბიზნეს ოპერატორი არ არის აღიარებული და ფაქტიურად მის საქმიანობა შეწყვეტილი უნდა იყოს. არ უნდა საქმიანობდეს ეს. Unde s-a creat noi? Sunt șefuri care nu știu lovania, muncare bută, tahmareba, am testat dacă am șirebit, da, atunci mai ales nu știu lovania, muncare bută, sunt sistemă, maxim odată, și odată, magam, magam, de sfert, lepșe, osem, nom, lepșe, orioze, ciudmeti, asamidat, hra, orioze, trameti, asamidat, hra, stalin, ciudă, durdaucea, gați, mi-a dat surul, lepă, de ce este o varia, sursa este rolul lui Sagentos, iurdul departamentului, hemzoare, limaca, șupla, de ce am să aflu, stalin, nu știu lovania, Sagit, se, kerzot, să nu știu, nu știu, business operatorii mi-au spus, sunt lebiți, trebuie să ați arme ben, scholuri, arme și produse, să ați gada mușa ben mat, și se vedem o hoare ble mi-au spus. Rato mă hoare ble mi-au spus, am spus că gătuiesc ca un turbaca. მომხმარებლებისთვის სწორედ იმისთვის, რომ როგორც აღვნიშნეთ, ცხოველური წარმოშობის სურსათი არის სურსათის სახეობა, რომელიც შესაძლებელია უფრო მეტ საფრთხე შეიცავდეს ადამიანის სიცოცხლისთვის და ჯანმრთელობისთვის და ის განსაკუთრებული რეგულირების ქვეშ ექცევა. შესაბამისად მომხმარებლისთვის, რომლისთვისაც ცნობილია, რომ ესა თუ ის ბიზნეს ოპერატორი, რომლის წარმოებული სურსათი განთავსებულია ბაზარზე, არის აღიარებული, ეს არის გარანტი ფაქტიურად მომხმარებლისთვის, რომ ის მიირთმევს უნებელ სურსათს. Garda, misa, მომხმარებლისთვის აუცილებელია, ეს არის სახელმწიფოს ვალდებულება, რომ მიაწოდოს ინფორმაცია ამა თუ იმ სურსათთან დაკავშირებით. შესაბამისად, ესეც ერთი მექანიზმია იმისთვის, რომ მომხმარებელს მიეწოდოს ინფორმაცია უნებელ სურსათთან დაკავშირებით. და იმ შემთხვევაში, თუ ეს ბიზნეს ოპერატორის საქმიან, ამ ბიზნეს ოპერატორის საქმიანობა არ არის აღიარებული, შესაბამისად მის საქმიანობა შეწყვეტილი უნდა იყოს და ამასთან დაკავშირებითაც, რა თქმა უნდა, სურსათი. მომხმარებელი უბრალოდ მომხმარებელმა თუ შემთხვევით supermarketში მიაგნო ისეთი კომპანიის მიერ წარმოებულ პროდუქტს, ხორს პროდუქტს ან ძის პროდუქტს ან ნებისმიერ ცხოველური წარმოშობის პროდუქტს, რომელიც წესით უნდა იყოს გაჩერებული და შეწყვეტილი უნდა ქონდეს მას საქმიანობა, მას შეუძლია ელემენტარულად განგაში ზარი შემოკრას და დარეკოს ცხელ ხაზზე. Mă mai interesează, ai două companii, ai să-mi șem tu și act pirul, augustom de case, vezi, ha, business operator, îmi strop, pirul, mi-te da, iar e bugat, ceai tu alum, da, bogumartor, tu șerem, bobzen, ce intend, da, gana horțele, tu ai inspectire, ba, da, amis, am asta dacă am știut, mi-a dat hotel este reală. Tu că trebuie să am tot, ești mi-ar tu lebe bi romelze, romelze, șehe, bai, este, este, magali te cardi at cot, magali te cehe, lui, dar mă bep, hon, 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 ამაში მნიშვნელოვანია, რომ მიუხედავად იმისა, რომ ცხოველური წარმოშობის სურსათია, თაფლი ევროპული კანონმდებლობით თაფს აღიარება არ ჭირდება, თუმცა ეს გამონაკლისი ჯერჯერობით საქართველოს კანონმდებლობაში არ არსებობს. Კვერცხი, ანუ თაფლის წარმოებას ასევე უნდა მოგვართო ჯერჯერობით, დიახ, თუმცა ჩვენ ვფიქრობთ, რომ გავამარტივოთ ამ ხრივ ჩვენი კანონმდებლობა და მუშაობა მიმდინარეობს შესაბამის ცვლილებებზე, რომ პრობლემას არ შეხვდეს ევროპაში გადანასთან დაკავშირებით. Არა, იმიტომ რომ ევროპას არ აქვს მოთხოვნა თაფლის აღიარებაზე. Შესაბამისად არ მოითხოს, რომ საქართველოში ასეთ თაფლის მწარმოებლებს თქვა აღიარება ქონდეთ. კვერცხი, კვერცხის წარმოება და გადამუშავება, შეფუთვა აღიარებას საჭიროებს. ზღვის პროდუქტები, როგორც მოგახსენეთ, ეს არის, ანუ ის ძირითადი ჩამონათვალი ცხოველური წარმოშობის სურსათისა, რომელიც გადამუშავებს. მათ შორის იწარმოება საქართველოში, ან შემოდის საქართველოში და აქ ხდება მისი გადამუშავება თავის საბოლოო პროდუქტამდე. დიახ, დიახ. Და იმპორტიორებთან დაკავშირებით როგორი პოლიტიკა გაქვთ? Იმიტომ რომ ბევრი ესეთი პროდუქტი, განსაკუთრებით ზღვის პროდუქტები, თევზი და ასე შემდეგ, შემოდის დიდი რაოდენობით გარედან. აუცილებელი თუ არა იმპორტიორების ანალოგიურ, ესე იგი, წესის მიხედვით?
Şehebaşia, ცხოველური წარმოშობის სურსათის წარმოებასთან ან გადამუშავებასთან, ისინი როგორც დანარჩენი სხვა ბიზნეს ოპერატორებიც, იმპორტიორებიც, რა თქმა უნდა, ექვემდებარებიან აღიარებას. Იქნება ეს საწყობი, იქნება ვთქვათ გადამუშავების რომელიმე ეტაპი, რა თქმა უნდა, ისინი საჭიროებენ აღიარებას. Mai ceori si seti adgelebi sa dat temperatura regimului bizdat sa savalde bulo magalitat sa matiure danat garebi sa dat auzile belie im temperatura regimului bizdat sa rom si dat sa valuri anu si obisursati mi vicini o tune blat. Aha. Anu este ghi are marta tarme baze de a siti bizgada shena hoazet sa mai ceori si seti sa dat rom. Tiah shena hoa rom elis temperatura regimului bizdat. Auzile belie tuara compania romel sa zgada aus. Evropul კანონმდებლობის შესაბამისად დისტრიბუცია აღიარებას არ საჭიროებს, შესაბამისად ჩვენც გავითვალისწინეთ ეს და საქართველოს კანონმდებლობით მხოლოდ წარმოება გადამუშავება ხდება აღიარების სავალდებულო ჩამონათვალში. Da, ბუდობრივია, აქ ალბათ არ იქნება თვითონ ბოლო, ანუ რეალიზაციის ნაწილი. Რეალიზაციის ეტაპიც არ არის, დიახ. Ასევე არ არის. Თუ იქ არ ხდება წარმოება გადამუშავება. Tunse magazia cea în supermarketele prestiti naționali, tweetonuri arian, dar goli s-a sursat o producte bizar mai bune. De aici tunse Europul mîndgoma asetii aro mixa dat xteba, momxmare belze pirda pirmit odeba asetii sursate, anu agarari schwaet apebi, ma tagiare barjir debat. Anu sa bolo etaps, realizatii etaps, sa dat xteba, momxmare belze pirda pirmit odeba ma. Bucurati mișcare, șerbe bez producte arigo tapasoe bolida, xteba des eset cuat. Da. Așa că bine. Ce ai decis atunci? Principiul și bolos care mi-ai dis, dar cu acest zagat se tuze odnau meti dro, da, albat, ce gădat, mi-uțodot, ce ai decis armă blebs, business operator reps, dar cu acest amicius, cam cu tunul de ce gădat, ca la gamuie, în acest period. Didi Madloba, pirul Rikshit Kwen, romogoci cașuole, va ide vert hel mi-uat odot asete informația business operator reps, da, vireneb tam cașuole, va se ganmu marta od business operator reps, romel ta sakmienu, va cove lurz armă și obi sursatis armă, va gada mușa obi bastanaris, da, ca și rebuli, isini valde bulniarian, mi-marta sursat serumul sa agent. Როგორც ცენტრალურ ოფისს, რომელიც თბილისშია განთავსებული მარშალ გელოვანის 6 ნომერში, ასევე ნებისმიერ მუნიციპალიტეტში არსებულ სურსათის ეროვნული სააგენტოს ოფისს, ჩვენს ვებსაიტზე, ასევე თვითონ ამ ოფისებში არის განაცხადის ფორმა, ესეთი მარტივი, რომელიც ბიზნეს ოპერატორისთვის არ შექმნის რაღაც სირთულეებს, შეავსონეს განაცხადი, რომელიც განიხილება ერთი თვის განმავლობაში განხორციელდება ინსპექტორ და მიიღება გადაწყვეტილება აღიარების ან პირობითი აღიარების შესახებ. Აუცილებელია ამ საშუალების გამოყენება და ამ ვალდებულების შესრულება, ასე ვთქვათ, წინააღმდეგ შემთხვევაში ასეთ ბიზნეს ოპერატორებს შეუწყდებათ საქმიანობის უფლება და ისინი დაჯარიმდებიან კანონმდებლობის შესაბამისად. Ასე რომ კიდევ არის დრო იმისთვის, რომ მათ მომართოს ჯარიმის თანხას ოდნავ გავზრდიდი, არა იმიტომ რომ თქვა ძალიან მიდერები მე დაჯარიმდეს, არამედ იმიტომ რომ უფრო თხილად იყვნენ. Tunca își promite sancții aromat să cumi anobă ucerdebat vidre albat cu taslariani jarima. Așa că bine. Didi Maldova, Didi Maldova, își ho amaga șublaze succesul unui săgi de sau mădrinele, cei care trei sami tăsulot cam ușor bazele, mai înscoală șoftă bita, halite mai bita, stumbră bita, roie bita.